Telekompanija Imedi. The Prime Show studija Carmovit Gent. გადაცემის პარტნიორია ლისი ტოპოგრაფი. ახალი ჯანსაღი საცხოვრებელი გარემო ყველაზე ახლოს ტბასთან. ბატონო ირაკლი, დიდი მადლობა ამ ფორმატში სტუმრობისთვის. პირდაპირ გეტყვით, ჩემთვის დიდი პატივია სტუმრად ყავდეს საქართველოს პრემიერ-მინისტრი. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის. მაშინ, როდესაც ჩვენ ქონდა შესაძლებლობა გავსაუბრებოდეთ ერთმანეთს, ძალიან გამიკვირდა, ბულწფელად გეტყვით, რაც უფრო ისეთი ხისტი წარმომედგინეთ და ოდნა უფრო დისტანციური და აღმოაჩინე, რომ ძალიან გახსნილი და მეგობრული ადამიანია. და პირველი ტრადიციული კითხვა. ვინ არის ირაკლი ღარიბაშვილი? კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, ნუე, ჩემ დიდი პატივი ასევე ჩემთვის თქვენს გადაცემაში მონაწილეობის მიღება. მინდა აღნიშნო, რომ მართლაც ძალიან პოპულარული გადაცემაა და ყოველთვის უყურებ თქვენს გადაცემებს. ვინ არის ირაკლი ღარიბაშვილი? არის ჩვეულებრივი ადამიანი, თავისი განვლილი ცხოვრებით, თავისი შესტუმებით, თავისი ხედვით, მიზნებით, თავისი ოცნებებით და თავისი მიღწევებით. ფიქრობ ჩემი ქვეყნის განვითარებაზე, ჩვენი ხალხის ერთგულებაზე, ჩემს ოჯახზე, ახლობლებზე, მშობლებზე, მეგობრებზე და საბოლოო ჯამში ფიქრობ იმაზე, თუ რა მემკვიდრეობას დავტოვებ მაშინ, როცა პოლიტიკიდან, ასე ვთქვათ, წავალ და სხვა საქმიანობას გავაგრძელებ. ყველაფერთან ერთად თქვენ ხართ ერთადერთი ადამიანი ამ ქვეყანაში, რომელიც ორჯერ გახდა პრემიერ-მინისტრი. რა სხვაობაა იმ ირაკლი ღარიბაშვილს შორის, რომელიც პირველად გახდა პრემიერ-მინისტრი და ახლანდელს შორის? კარგი შეკითხვაა. ბევრი მიფიქრია მაგის დაობაზე სხვათა შორის. მეტყვით, რომ როცა მე გავხდი მაშინ პრემიერ-მინისტრი, ბუნებრივია ეს ხო მოულოდნელი, ვინაიდან ძალიან ახალგაზრდა ვიყავი. ახაც ახალგაზრდა ვარ, მაგრამ მაშინ განსაკუთრებით ახალგაზრდა ვიყავი. სულ რაღაც 31 წლის ვიყავი და მთავარი განსხვავება ალბათ რა მე ვიტყოდი არის ის, რომ მაშინ უფრო მეტად მიმდობი ვიყავი, შეიძლება პირველი ეს აღნიშნო. ადამიანებს, მათ შორის ყველაზე ახლო გარემოცვის მიმართ. და რა თქმა უნდა, ამ ახალგაზრდობას თავისი შესტუმების ქონდა ბუნებრივია. მას შემდეგ, რაც მე წავედი, დაუნდება დავტოვე 4 წელი დაახლოებით, აღარ ყოფილვარ ჩართული საჯარო პოლიტიკაში და მართლაც ეს პერიოდი დამეხმარა ძალიან სიღრმისეულად, ასე ვთქვათ, შემესწავლა თითოეული ჩემი ნაბიჯი, ჩემი შეცდომა, გამიაზრებინა, გამიანალიზებინა, როგორ უნდა მოქცეულიყავი, როგორ მოვიქცეულდი ახლა და ასე შემდეგ. ასე რომ ეს იყო ძალიან საინტერესო პერიოდი ჩემთვის, რა ძალიან დიდი პატივია, მე მინდა სრული გულწრფელობით გითხრათ, იმიტომ რომ იყო შენი ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, არის ძალიან დიდი პატივი პირველ რიგში და ამასთანავე 10-ჯერ და 10-ჯერ უფრო მეტი პასუხისმგებლობა, ხო, ბუნებრივია. მე გეტყვით, როცა გადავდექი, მეორე დღეს რაღაც უშუალო ის ქონდა შფოთვა და მაშინ გავაანალიზე, რომ ანუ აღარ მიწევდა ფიქრი, ზრუნვა მიმდინარე ყოველდღიურ საკითხებზე. ანუ პასუხისმგებლობა რომ მოვიხსენი, ეს იყო რაღაც უშუალო, ასე ვთქვათ, სტატუსი ჩემთვის და რეჟიმი. სხვათა შორის, მე როცა გადავდექი პრემიერ-მინისტრობიდან, მაშინ მინდოდა დასვენება ბუნებრივი, იმიტომ რომ ძალიან ისეთ რთული რეჟიმი მქონდა. ყველაზე მთავარი, მე მინდა აქვე აღნიშნო, რომ რაც ადამიანმა შეიძლება გამოსადოს, ყველაზე ალბათ მთავარი გამოწვევა და ყველაზე დიდი ცდუნება, რაც შეიძლება ადამიანმა გამოსადო, ეს არის ძალაუფლება. და მე ძალიან ადრეულ ასაკში ვიყო თქვენ შემთხვევაში ცდუნება? რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან ყველაზე დიდი ცდუნება, არის ძალაუფლება ადამიანისთვის. შეიძლება ითქვას, რომ მას შემდეგ, რაც ირაკლი ღარიბაშვილი გადადგა პრემიერ-მინისტრობის თანამდებობიდან, ამ ცდუნებამ შემოუტია? კარგი შეკითხვა.
სხვათა შორის მე თვითონ თავიდანვე, როცა დავინიშნე პრემიერ-მინისტრად, ჯერ მანამდეც მქონდა გამოსტილი, ხო? ჯერ ვიყავი მინისტრი, 30 წელს ვიყავი და ნოემბრივე ხუნება. ახალგაზრდა ასაკში. ხო, ახალგაზრდა ასაკში მაშინ კურირებდი მთელს ამ ძალოვან ბლოკს რომ მიტყვიან. მათ შორის მაშინ სამინისტრო იყო ერთიანი. შედიოდა სამსახურების სამსახური, ყველა სამსახურები და ნოემბრივე დიდი ცნება. ახალგაზრდა 30 წლის ბიჭისთვის თქვა პირდაპირ, როცა ნებისმიერ შენს თქმაზე კეთდება საქმე და შენს ასე თქვა მითითებებს ასრულებენ, დიდი ცნება. ეჩვევი. ეჩვევი. მე ვფიქრობ, ეს არის ძალიან დიდი გამოცდა ადამიანისთვის. და შემდეგ პრემიერ-მინისტრად დანიშნვის შემდეგ, რა თქმა უნდა, მეც მქონდა ერთი მხრივ, ვიტყოდი ასე, თავბრუსხვევა. არ დაგიმალავთ ამას, იმიტომ რომ ძალაუფლება რეალურად ცვლის ადამიანს. და თუ შინაგანად არ გაქვს რაღაც სიმხარე და რაღაც ფუნდამენტაზე დგახარ შენ, შენი წესები, შენი თქვათ მორალი, ნებისმიერ რაღაც შეგვიძლია დაარქვა ამას, ხო? რაც განსაზღვრავს შენს ქმედებას და შენს ასე თქვათ, შენი მეგზურია შენს ცხოვრებაში. ძალიან რთულია გაუძლო ამ ძალაუფლების ცდუნებას და როცა მე გადავდექი, შეგნებულად მე წავედი ათონის მთაზე. და შობა შევხდი იქ, ერთი კვირა დავყავი ათონაზე. მარტო წავედი. ნუ ერთგვარი ასე დეტოქსი განმეცადა, რომ რა თქმა უნდა იქ გაქვს საშუალება და შესაძლებლობა, რომ განმარტოვდე და შენ თავთან ასე ვთქვათ, ჩაიკეტო და ჩემ თავსთან დავიწყე ჭედილი რომ მეტყვიან. ბრძოლა გამოუცხადე ჩემ თავს. განიცდით რამეს? ბუნებრივი ეცით რა არის ახლა, როცა ახალგაზრდა ხარ და მაშინ ვიყავი 33 წლის. წარმოიდგინეთ ხარ ზენიტში, ხო? ფიქზე და მე გარემოებებს გამო მართაც ასე გადავწყვიტე რომ უნდა წავსულიყავი, უნდა გავწეულიყავი, იმიტომ რომ ასე იყო საჭირო. და მართაც დავიწყე ჩემს ასე თქვათ დავბრუნდი უკან. როგორ დავიწყე? დავიწყე მინისტრის პერიოდი, შემდეგ პრემიერ-მინისტრი პირველი დღეებიდან და მოვედი გადადგომის დღემდე და დავიწყე მე ყოველთვის ასე ვიყავი. ჩემი ბავშვები და მაგას მივეჩვიე. მას შემდეგ რაც მე დამოუკიდებლად დავიწყე ცხოვრება თითოეულ ჩემს შეცდომას და ჩემს ასე ვთქვათ მარცხს ვიწყებ საკუთარი თავის ასე ვთქვათ შეცდომებს, საკუთარი შეცდომების გაანალიზებით. მე არ ვიწყებ სხვებზე დაბრალებით. შენ თავს უნდა გამოუცხადო ჯერ ბრძოლა და უნდა გამოსცადო. მარტივი არ არის. არ არის მარტივი. მაგრამ ძალიან საინტერესოა, უნდა გაიარო ყველა ეს ტრანსები რომ მიტყვიან და მიხვიდე ჭეშმარიტებამდე. და თუ აღმოაჩინე რომ მართლა შენი ბრალი არ არის, მაშინ უფრო დამშვიდე, მაშინ მოიპოვე სულიერ სიმშვიდეს. მე ის გავიარე და სხვა შორ დიდი დრო დამჭირდა. თუმცა ის ერთი კვირა ძალიან დამეხმარა. აი რა დასკვნები გამოიტანეთ ათონის მთაზე. იქ შევხვდი ძალიან ბევრ საინტერესო ადამიანს, ბერებს. რომელსაც სხვა არავითარ საზრუნავი არ აქვს გარდა ღმერთისა. და სხვა შორის მაშინ მქონდა საუბარი ერთ-ერთ ათონის ბერთან. და მაშინ არ გამოგიტყდებით და არ დაგიმალავთ ახლა ამას, რა თქმა უნდა, გადავდექი თუ არა, მაინც იცით რა ეს ძალაუფლება და ეს პოლიტიკა, იმდენად ძლიერი, ასე თქვათ, როგორც გითხეთ, ცნება, რომ ყოველთვის გეძახის. ყოველთვის თვითონ მაგნიტია, რომ გეძახის, რომ დაბრუნდე და ანუ აქ რეალურად შენ თავს კარგავ. და დამერწმუნეთ, ამის დამარცხება ძალიან რთულია. მე გეტყვი ჩემს აიდუმოს, როგორ გავაკეთე ეს. აი პირველი რაც გითხარით, მოგიყევით, რომ ესე იგი პირველი ეს იყო ჩემი საკუთარ თავთან ბრძოლის გამოცხადება და ყველა შეცდომის და ყველა ჩემი ნაბიჯის გაანალიზება და იმაში დავინახე ჩემი ხარვეზები, ჩემი შეცდომები, ყველაფერი, მათ შორის ხუების შეცდომებიც, მაგრამ საბოლოო ჯამში მივიდოდი მაინც ჩემს შეცდომასთან, იმიტომ რომ ალბათ მე მოვაკელი ყურადღება, მეტი კონტროლი მქონდა და რაღაც რაღაცებზე, უფრო მეტად უნდა დაფიქრებულიყავი, ნაკლები ემოციურობა იყო უნდა საჭირო და უფრო მეტი ასე თქვა ცივი პრაგმატიზმი ასე თქვა. და მეორე ალბათ ყველაზე მთავარი ამ შემთხვევაში არის სიყვარული. სიყვარული, რომელიც ყველაფერს გადაწონის. როცა მე აი ერთი პერიოდი ხანდახან შეიძლება გაყვე ამას, ამ სტუნებას და მე უცებ ბრუნდები ამ რეალობაში. და რეალობა რა არის? შენი ოჯახი. გახსენდება შენი შვილები, შენი მეუღლე, შენი მშობლები, შენი ახლობლები, შენი დედმამიშვილები და ზოგადად შენი ეს რეალური, ასე ვთქვათ, გარემოცვა ვისგანაც სამოხვედი. ვისთან ერთადაც მოდიხარ. ის ადამიანები, რომლებიც შენთვის ზვირფასნი არიან, ვინც შენ ძალიან ბევრი სიკეთე გაგიგეთეს.
და გახსენდება მე ეს ემოცია ერთობა უკვე მე შემდეგ და ეს სიყვარული ერთგულება მადლიერება აი ეს განსაზღვროს და რეალურად ეს გადაგატანინებს აი ამ დიდ ასე თქვა სტუნებას რომელიც უკავშირდება ძალაუფლებას და მე გეტყვით სამი თავი დიდი აღმოჩენა ეს არ არის მაგრამ ჩემს თავში ყოველ შემთხვევაში ეს არის ჩემი შინაგანი თავი სამი თავი წესი ეს არის ერთგულება ეს არის მადლიერება ეს არის სიმართლე როცა ამ აი რაღაც გარკვეული ცნობა გაქვს ადამიანს ან რაღაც გარკვეული რაღაც შფოთვა გავშინაგანი ყოველთვის უნდა იხემძღვანელოს ადამიანი მე ყოველთვის ასე ვარ და ასე მოვდივარ მას შემდეგ რაც ვარ დამოუკიდებელი ადამიანი და ყოველთვის ქშველის ეხა მოგიყვებით ეხა დღეს როგორ უყურებ ამას მაგრამ მანამდე მე უნდა დავასრულო პირველ შემთხვევაში როგორ არის მაგალითად ეხა აი თქვენ თუ გადახედავთ ეხა გავიხსენებთ იგივე ათასობით და უამრავი ისტორია არსებობს მაგრამ გამოკვეთილი ისტორიები მართველების ხო მათ შორის გამოკვეთილი გამორჩეული მართველების სოფლიო ისტორიის მათაც მე უჩდება ადამიანს მაგდროს რა უჩდება რომ ესე ყველა მithumet თუ ამას წარმატება მოყვება თუ ამას მე რაღაც ზენიტები და მწორვალების დაპყრობა უჩდება მარადილობის და უჩდება განსტა იმის რომ ან საუძარ თავს ადარებს ღმერთს უკვე ეს არის ძალიან საფათო ძალიან საშიში დგება მომენტი როდესაც თავდაცვის მინისტრი ხართ როდესაც მოულოდნელად ყოველასთვის დახარია ტოვებს გუნდს და დგება საკითხი, რომ ვინ უნდა გახდეს პრემიერი. ორი კითხვა მაქვს. კონდა თუ არა მოლოდინი, რომ თქვენ იქნებოდით გუნდის არჩევანი და როგორ ფიქრობთ, რატომ მაინც და მაინც ისე თქვენ? არ დაგიმალავთ, მე სრული გულწრფელობით გიპასუხებთ, რომ მოლოდინი მქონდა ეს ერთი და მეორე მინდოდა თუ არა. და ფიქრობდი თუ არა? კი, ფიქრობდი ნამდვილად. კი, ხო. კი, რა თქმა უნდა. მაგრამ აი, სწორედ ჩემი ამ გააზრებული შეცდომების გამოსასწორებლად ეს ერთი და ალბათ შეუსრულებელი მისია. რა თქმა უნდა, შეუსრულებელი დაუმთავრებელი საქმეების დასამთავრებლად და მეორე მთავარი რომ ალბათ პირველ რიგში ჩემი თავისთვის მინდოდა დამიმტკიცებინა, რომ შეცდომების, ასე ვთქვათ, გამეორება რომ იყო დაუშვებელი. და არის დაუშვებელი, რა თქმა უნდა. თუმცა ისევე მეორე ფეხი რაც განსაკუთრებული ესეთი შეცდომები არ ყოფილა ეხლა. მაგრამ ყველაზე დიდი შეცდომა რა იყო? პირველი ალბათ მე ძალიან გითხარით, რომ ძალიან მიმდობი ვიყავი. და ადამიანს როცა ვუყურებდი, და მათ შორის ადამიანს რომელსაც მე ვთვლიდი უახლოეს ადამიანად, მეგობრად, ოჯახის წევრად თუ ასე შემდეგ. აი როგორც სარკეში იყურები ადამიანს და შენ ვერ წარმოვიდგენ რომ შენ იმას არ გააკეთებ. ან არ გაიფიქრებ. მithumet zar gaapek არ გააკეთებ, ხო? აი ასე ვუყურებდი ადამიანებს ჩემს გარშემო. და მქონდა სრული ნდობა. რა თქმა უნდა არასორი. აი ეს იყო ალბათ ჩემი თავარი დიდი შეცდომა ეს იყო. არ შეიძლებოდა ადამიანებს არ უნდა ენდო ასე. რა თქმა უნდა არ მომფ იმას რომ არავის არ უნდა ენდო, მაგრამ უნდა ენდო, მაგრამ საჭირო არის კონტროლი და გადამოწყობა აუცილებლად. ის შედეგი რა მიიღეთ? შეცდომები. შეცდომები რა თქმა უნდა. შენ არ უნდა იყო პასუხისგებლობა სხვა ადამიანის კმედებაზე. შენ მხოლოდ და მხოლოდ საკუთარ თავზე შეგიძლია რომ აქვე პასუხი. და ერთ ეპიზოდს გავიხსენებ, ესე იგი ისევ ათონს უკავშირდება. მეორედ ჩავედი. ისევ ერთ ბერთან მომიწია ბერძენ ბერთან საუბარი. ხოდა მაშინც გქონდა რაღაც ჭიდილი ჩემ თავთან, ანუ თითქოს ჩემ თავს ვეუბნები ვარწმუნებდი რომ აღარ მინდა პოლიტიკა, აღარ მაინტერესებს. ამ დროს ვიცოდი რომ ჩემთავს ვატყუებდი ამით. თითქოს მაინც მქონდა ეს სურვილი და ეს რაღაცა, ასე ვთქვათ, ინტერესი. ხო და ბერს ვეკითხები მოკლედ საინტერესო პასუხი გამცხადა და შორის უყვებიან ჩემს განცდებს და თვითონ მეკითხება. გინდა თუ არა რომ დაბრუნდე პოლიტიკაში? და მე ვპასუხობ რომ თუ ღმერთის ნება იქნება, ასე ვუპასუხე. და მან გაიცინა და მითხრა რომ მერც თავი დაანებე, შენ უნდა ჩამოყარებდე. შენ თუ გინდა, თუ შენი გული გეუბნება, რომ ეს არის ის, რაც უნდა აკეთო, მაშინ გადადგე ხსნაბეჭი. და ასე განვითარდა პრინციპში, შემდეგ ბუნებრივად ასე განვითარდა. და როცა ჯე პარტიაში დავრუნდი ისევ, ბატონი ვიძინევანიშვილის გადაწყვეტილებით, შემდეგ დავინიშნე უკვე თავის მინისტრი და შემდეგ უკვე პრემიერ-მინისტრად გუნდის გადაწყვეტილებით და დღეს ვართ იქ, სადაც ვართ. და მაგრამ უბრუნდები ისევ იმას რომ რა თქმა უნდა ეს არის რა თქმა უნდა დიდი პატივია
მე ვიტყოდი რომ დაუმსახურებელია ჩემთვის, მე არ ვიმსახურებ ალბათ ორჯერ პრემიერ-მინისტრობას, მე ასე ვფიქრობ. თუმცა ეს პასუხისგებლობა. ამიტომ სხვა, ასე ვთქვათ, სხვა ალტერნატივა არ მაქვს მე გარდა იმისა, რომ ბოლომდე დავიხარჯო და ყველა ის საქმე ბოლომდე მივიყვანო, რომელიც მე მქონდა გააზრებული ნაფიქრი ჩემ პირველი პრემიერ-მინისტრობის დროს, შემდეგ პერიოდში და ახლა უკვე როცა განახლებული ენერგიით და განახლებული, ასე ვთქვათ, ხედვით დავბრუნდი ამ თანამდებობაზე. მოდით წავიდეთ წლებით უკან ბავშვობაში. კი ბატონო. მოგვიყევით იმ გარემოს შესახებ, სადაც იზრდებოდით და ზოგადად აი ეს წლები როგორ გახსენდებათ თქვენი ბავშვობის წლები, ოცნებები და მიზნები. მე დავიბადე კახეთში, კერძოდ ქიზიხში, დედოფლისწყაროს რაიონში. ბავშვობა გავატარე სოფელში. მქონდა ძალიან ლამაზი ბავშვობა. ვიყავი მეოცნები. ყოველთვის ჩემი სამყარო მქონდა, ჩემი ფანტაზიები მქონდა, ჩემი წარმოდგენები მქონდა და რაღაც არარეალურ, ასე ვთქვათ, ძალიან ყოველთვის რაღაც დიდზე ვფიქრობდი და ოცნებობდი. მაგრამ ყოველთვის მქონდა ჩაბეჭდილი ეს მიზანი და აი ამ რწმენით, ამ სულისკვეთებით სწავლობდი, კლასიდან კლასში გადავდიოდი და ყოველი წელი აი ჩემი ღრმარწმენით. ეს მქონდა გამჯდარი. აი თითოეულ უჯრედში ამას მთელი აი რომ ორგანიზმი გრძნობდი რომ მაახლოვებდა ამ მიზანს. ასეთი რწმენით ვიყავი. და რა იყო ეს მიზანი? ეს მიზანი იყო დიდი წარმატების მიღწევა. და ეს ალბათ მთავარი ინსპირაცია შეგონება რომ მეტყვიან მშობლებმა მომცეს. დედამ რომელიც იყო ძალიან მომთხოვნი მეც და ჩემ დას ყოველთვის სწავლაზე ასე ვთქვათ გვაკონტროლებდა ყოველ დღე, აი ყოველ დღე გვაკონტროლებდა, თუმცა მე უფრო ზარმაცი ვიყავი და ჩემი და ძალიან ბეჯითი იყო. მე ერთის ხრი ძალიან მარტივად ვახსევდი შედეგებს და ვსწავლობდი სწრაფად. მაგრამ მეორეს ხრი უფრო ვცდილობდი რაღაც ხულიგნობასაც. აი აქ რაღაც გამოიხადა, უფრო მეტი გართობა მინდოდა და უფრო მეტი ასე ვთქვათ. მე ერთი პერიოდი რაღაც სპორტმა გამიტაცა, ამუშავა უთავბძოლებმა და მაშინ დედამ გამაჩერა და მითხრა რომ არა, შენი მიზანი, შენი საქმე არის თავი სწავლა და შენი ის მიზანი რაც გაქვს. და ჩემი თავი მიზანი უბრუნდები იმას, ყოველთვის იყო პოლიტიკა. მშობლებს ჰქონდა ძალიან დიდი როლი ჩემს აღზრდაში და ჩამოყალიბებაში ბუნებრივია. ოჯახში მე უყურებდი, ყოველდღიური ცხოვრება ჩვენი იყო. ისე უბრუნდები აი თავარ საფუძვლად საძირკოს რაც გას ადამიანი. სიყვარულს ერთგულებას, აი ოჯახურ იდილიას. და ჩემი მშობლების ასე თქვათ სიყვარულს, ხო? მე ძალიან კარგად ვსწავლობდი, პრიადოსანი მოსავლე ვიყავი. და შეიძლება ითქვას, რომ ერთი თავარი ასე თქვათ სისუსტე რაც მაქვს, როცა ვახცევ მიზანს იოლად, შემდეგ ვიწყებ სიზარმაცე, ზარმაცდები ასე თქვა. იოლად ახცევთ ხოლმე? საკმაოდ. რა თვისებების დამსახურებით, რა ვფიქრობთ? შემიძლია კონცენტრირება და აი ბოლომდე სიღრმეებს ჩასვლა, ისე რომ ბოლომდე შევისწავლო ესე თუ ისაკითხი და გამონახო გამოსავალი. და მშობლებმაც მიმაჩვიეს დედამ ყოველთვის მეუბნებოდა გამოსავალი იპოვე. გამოსავალი ყოველთვის უნდა მეპოვნა გამოსავალი. თქვენი ცხოვრების კრედო ჩამოაყალიბეთ სამი სიტყვით: ერთგულება, მადლიერება და სიმართლე. ყველაზე მეტად რაც ყურში მხვდება ამ სიტყვებიდან არის ის, რაც ყველაზე დიდი დეფიციტია არა მარტო ჩვენ ქვეყანაში, ზოგადად ადამიანებში, ეს არის მადლიერების შეგრძნება. წლების თავზე, როდესაც ამ ქვეყანაში ყველაზე წარმატებული კარიერა გაქვთ, მშობლებს რას ეტყოდით აქედან? მშობლებს მადლობას. იმიტომ რომ ეს სამივე, აი სამი თავარი წესი მე ჩემს ოჯახში აღმოაჩინე. მამისგან ეს წესიერება, დედისგან, ჩემი გარემოც ასეთი, ასეთ გარემოში აღვიზარდა, ასეთ ოჯახში აღვიზარდა მე და ამ ღირებულებებით მოვდივართ. აი თქვენ ეს რაც თქვით რომ ნაკლებობა აი ამ ღირებულებების, ეს მივდივართ სიყვარულის ნაკლებობამდე, ხო? თუ რამე ხდება ჩვენს გარშემო, არასორი, ბოროტება,
უმადურობა, ტყუილი, ღალატი. საიდან მოდის, საიდან იღებს სათავეს? იღებს სიყვარულის ნაკლებობიდან. თუმცა არ გიყვარს ადამიანი და გაუკეთებ ყველაფერს. ეგ არის, ეს არის ყველაფერი. ხშირად გამოხატავ სიყვარულს მშობლების მიმართ. კი, თუმცა მე არ ვარ ადამიანი, რომელიც იულად აჩვენებს ემოციებს. უფრო ისეთი ვარ. დახურული. მე მაინც მირჩევნია, რომ საქმით ვაჩვენებ ხოლმე. ნუნუკა როგორ გაიცანით? მოკლედ ნუნუკა სკოლაში გავიცანი. რომ კლასში? ხაში მერვე კლასში. ერთ სკოლაში ვსწავლობდი, ერთი წლით უმცროსი იყო. მალევე შეგიყვარდა? რაღაც იცით რა არის, მე გქონია საუბარი, მასაც უთქვამს იგივე ჩემთვის და მეც იგივე. თითქოს აი რაღაც მეხსიერება დამახსოვრებული როგავს, ხო იცი რაღაც თავში და ის რომ გაიღვიძებს, რომ თავიდანვე ესე დავიჯერე, რომ ეს გოგო ჩემი მეუღლე უნდა გახდეს. აი აქაც რაღაც დავიჯერე, მიზანი დავისახე და მოხდა ისე. და მე გქონია ერთმანეთს გადამოუგდებოდ, მასაც უთქვამს ჩემთვის, რომ ისეთი განცდა მქონდა ყოველთვის, რომ შენ ჩემი ხმარი უნდა გამختارიყავით. შემდეგ უნივერსიტეტი ერთ დროს ჩავაბარეთ. მე რა თქმა უნდა უპროსი ვიყავი. ისწავლა საერთაშორისო სამართალზე, მე საერთაშორისო ურთიერთობებზე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტში. შემდეგ და რაღაც ერთად დავისახეთ მიზანი, რომ მიტყვიან. მე მას უთხარი ჩემი მიზნები და ეს მიზნები უცვლელი იყო, რა თქმა უნდა, მე როგორც გითხარით, მინდოდა საჯარო პოლიტიკაში. ცნობაში როდის გამოვუტყდით? ცნობაში გამოვუტყდი, ალბათ ვიყავი მაშინ 18 წლის. სკოლის მერე? სკოლაში არა. სკოლაში არა. ხა. სკოლის მერე. ხელს გიწყობდათ? ძალიან, სრული კომფორტი მქონდა და მაქვს მისგან, იმიტომ რომ ისე გადაწყდა, რომ ის გადავწყვიტე და მან გადაწყვიტა პირველ რიგში, რომ მან თავის ცხოვრება მომიძღვნა მე და შვილებს, არ უმუშავია, ასე გადაწყვეტ თვითონ. მე მქონდა შეთავაზება მანამდეც, მაგრამ თვითონ ასე არჩია, რომ უფრო მეტი დრო დაუთმოს შვილებს. და აკაც მასაც რაღაც იგივე, ასე თქვათ, ანალოგიური სიტუაცია ქონდა ოჯახში და იქ ისიც თითქმის იგივე სურათს უყურებდა, რასაც მე უყურებდი ბავშვობაში. რამდენად კარგი მრჩეველია ნუნუკა? ძალიან კარგი მრჩეველია. მას აქვს გამძაფრებული ინტუიცია. შვილების მიმართ, ჩემს მიმართ და ყოველთვის გრძნობს არასწორ ადამიანებს ჩემს გარშემო. და მარწმუნებს, მარწმუნებდა. შემდეგ აღმოჩნდა, რომ ის მართალი იყო. ჯერ პოლიტიკამდე ის ერთი წელი როცა იყო, მისი мама დაიჭირეს. იმის გამო მე წამოსულიყავი. ბატონ ბიძნევანშვილის გუნდიდან ასე. ეს იყო იმ მომენტში, როდესაც თქვენ მიიღეთ გადაწყვეტილება პოლიტიკაში შესვლის? კი. ქართულ ოცნებასთან ერთად. მას შემდეგ, რაც მე ჩამოვედი საფრანგეთიდან, ჩამოვედი იმ რწმენი და იმ, რომ მეტყვიან, passion და ის მქონდა ემოცია, ენთუზიაზმი, რომ ჩავრთულიყავი მეც პოლიტიკურ პროცესებში. მაშინ იყო ახალი მომხდარი, ეს რევოლუცია, ვარდების რევოლუცია. მაშინ მე სტუდენტი ვიყავი პარიზში იმ დროს და წავედი საფრანგეთის ჩვენ საერთაშორისო საფრანგეთში პარიზში და ხმა მივეცი მიხეილ ზააკაშვილს. და სხვათა შორის მე მოძღვარმა მითხრა, რომ შენ გირჩევ აღსარებაში თქვა, რომ დიდი შეცდომა დავეშვიოთ. ძრო ვერა ცნობიერებ ჯერ რამხელა საფრთხის მოტანა შეუძლია ამ ადამიანს ჩვენი ქვეყნისთვის. თუმცა მისი ჯერ დაუჯერე. კი, ყოველას ხო, ასე ვთქვათ პირდაპირ, რომ ყოველას გვინდოდა რაღაც სრულება, უკეთესი მომავალი, მითუმეტეს მე რაში ვცხოვრობდი ევროპაში, საფრანგეთში, პარიზში, წარმოიდგინეთ, მე მახსოვდა აქ რა ხდებოდა, როგორი ის იყო, ხო? რამხელა კონტრასტი იყო და ნუ ეს ახალგაზრდული გაუცნობიერებელი ემოცია იყო. და ჩამოვედი და მაშინ მოკლედ ვეძებდი სამსახურს. და რა თქმა უნდა, მინდოდა ეს პოლიტიკა და მაგითომაც დავიწყე მოკლედ სამსახურის ძებნა. შემდეგ მოკლედ დავით მივადექი, პირდაპირ მივედი სახელმწიფო კანცელარიაში, საზახოზე ვარ და მახსოვს მეორე მხრიდან გვერდა კოლეგთან მხრიდან არის საშტაბიუროსა ისაღები. მაშინ კანცელარია იყო და მივედი ჩემი CV-ით რაღაც ამოვიტან, მეთქი აქვსალოდი დიპლომი. ხო და ერთით ქალბატონი იყო.
ну чай бараса, машин ისე გამოაცხადა სააკაშუმო რომ ვეძახი თუ განათლებულ სტუდენტებს, ვინც მიიღო განათლება უცხოეთში და რაღაცა გვინდა რომ მათ გაუხსნათ ეს ნიჭიერ ახალგაზრდებს გზა. Вот გავიარე რაღაც გასაუბრებები ერთხელ დამიბარეს ორჯერ რაღაც და ну დიდი ალბათობაა იმისა რომ გავხდე სტაჟიორი სააკაშუმის ადმინისტრაციაში. რაღაც უცებ აი განგებას რომ უნდა ალბათ რომ ასე უნდა მომხდარიყო რომ მიტყვიან. მეორე შემოთავაზე მივიღე ქართულ ჯგუფიდან რომელიც ბიძნა ივანიშვილს ეკუთვნის. იქელფასიანი ალბათ. იქელფასიანი. იქონა $300 ეკნებოდა. თუ მაშინ მაშინ ფული იყო. იქელფასი იყო ძალიან. თუ მაშინ ნუნუკამ დამიწყო რომ აი ძალიან გთხოვ არ გინდა პოლიტიკა ჯერ შევხედოთ ამათ რა ხდება ხო ხედავ რაღაც ქაოსია რაღაც არ გინდა დაელოდე ახალგაზრდა ხარ პატარა ხარ და ნუნუკა მეუღლია უკვე? კი კი მეუღლია. ჩვენს მშობლოვანი არის უფრო სტაბილურობა რაღაც და დაუჯერე მას. და უფრო ალბათ გადამწონა იმა რომ ოჯახი და ეს შემოსავალი და კეთილ დღეობა მშობლოვანი იყო მომენტის ვიდრე ჩემი რაღაც პოლიტიკური ამბიციები იყო. მოგეთ გადავწყვიტე რომ აღარ მინდა გავანები მივატოვე მაშინ მახსოვს ვიღავი 21 წლის დავდიოდი შავ კოსტუმი და ასტოხი მეკიდან ჩემს წარმოდგენაში უკვე პოლიტიკოსი ვიყავი და სპავშური ის ქონდა ემოციები და წავედი ქართულ ჯგუფში დავიწყე მუშაობა საგარეო ესე იგი შეწყვეტების ლოჯისტიკის დეპარტამენტში მოვლით და ვიყავი ერთ-ერთი სპეციალისტის თანაშემწე მე გავხდი სპეციალისტი მე ძალიან მალე სულ 1 წელიწადში გავხდი დეპარტამენტის მოადგილე რაღაც აღუბრებს უფროს მე დეპარტამენტს მოადგილე და რატომ თავარი ჩემი ეს თქვა შეიძლება ასე თქვა საიდუმო თუ ყოველთვის იყო რაც გითხარით ყველა საქმეს ვაკეთებდი აი თანაბარი სიყვარულით მონდომებით თავდადებით თავგანწირვით და პასუხისგებლობით ყოველთვის აი დაჟინებული ვიყავი ჩაჭიდებული ნებისმიერ საქმეს და მიმაჩნია რომ ეს არის ერთ-ერთი თავარი რაც ყველა დამწყებმა ადამიანმა უნდა გააკეთოს თავდადების გარეშე არაფერი არ გამოდის. თუ რაღაცეებზე არ თქვი უარი, და მაშინ მე ბევრ ამაზე ვთქვი უარი. საერთოდ გადართული ვიყავი, ყველა მიდიოდა სასკოლიდან. საერთოდ ვერიდებოდი მე არც სუფრები, кейფები რაღაც. ჩემთვის დავიწყებული, ჩემთვის თავი იყო საქმე, მიზანი იყო. მაშინ ჩემთვის უთხარი რომ, ოკეი, პოლიტიკა ცოტა ხანი გვერდზე და ველოდებით პოლიტიკაში მოსვლას მოგეთ. ჩემთვის ვარწმუნებდი რომ ამდენიმე ხანი მოვიდი აქ. ამ დროს ბრიგულად ფიქრობდი რა თქმა უნდა ბრიგვი ვიყავი, იმიტომ რომ იმ ადგილზე ვარ თურმე სადაც უნდა იყო, ხო? ასე დამტკიცა და შემდეგ უკვე შემდგომა წლებმა და ახლა უკვე შედეგებმა დაამტკიცა რომ თურმე ღმერთმა სწორად იმ ადგილას მიიყვანა. და შემდეგ ერთ-ერთ დღეს, ეს იყო 2005 წლის 17 ოქტომბერი, მე დავიწყე მუშაობა 4 წელს ქართულ ჯგუფში და ერთ წელიწადში დაახლოებით მოკლედ მეუბნებია რომ შეხვედრა სურს ჩვენ ჯგუფის დამფუძნებელს და მფლობელს ბატონ ბიძინა ივანიშვილს. ეს უნდა მეკითხა როდის იყო თქვენი პირველი შეხვედრა ბიძინა ივანიშვილს. ეს იყო 2005 წლის 17 ოქტომბერი. მის სახლში ჯორბილაში და ძალიან ღელავდი ხა. მაშინ ვიყავი 23 წლის ვიყავი. და მითხრა რომ შენ გაგორდებოდი, კარგი ბიჭი ხარ, მინდა რომ ასე თქვა პრომეტად განვითარდე, ამაში ხელი შეგიწყო. და რას ფიქრობ რომ აი ქართულ ფონდში ჯერ ჩემი თანაშემწე გახდე და ჩემს პირად საქმეებში ჩაქრავ და რაღაც მინდა რომ ჩაერთ უფრო მეტად სხვა საქმეებში. და ძალიან მალე უკვე დავინიშნე ქართულ ფონდის პრეზიდენტად. საქონლო ფონდი რომელიც $150 მილიონს ხარჯავდა წელიწადში. და შეგახსენებთ რომ $3 მილიარდი აქვს დახარჯული ბატონ ბიძინას ჩვენს ქვეყანაში. მაშინ რა თქმა უნდა ესე იგი ჩვენს სხვანაირი ენერგია, სხვა ენთუზიაზმი იყო ქართულ ჯგუფში და იმიტომ რომ თუ რამე კეთდებოდა ქვეყანაში იმ დროს სააკაშუმის პირველ წლებში იყო ეს დაწყებული ჯარის რეფორმები, მშენებლობა ყაზარმების, შესყიდვები, სკოლების რემონტები, თეატრები, მუზეუმები თავისთავად. რაღაც აღშენებლობა რა, სხვანაირი ის იყო, სხვა ენერგია იყო მაშინ. და ვიცოდით რომ ეს ყველაფერი ამ ფონდიდან მიდიოდა. ბატონო, ყველაფერი. მათ შორის მინისტრების ხელფასები, საჯარო მოხელების დანამატები თუ გახსოვთ მაშინ როცა დაინიშნა, ყველაფერს იხდიდა ბატონი ბიძინა ივანიშვილის ფონდი. თუმცა ეს ყველაფერი არჩანდა. არჩანდა შეგნებულად. ეს იყო მისი პოლიტიკა გააზრებული, რომ პოლიტიკა არ მაინტერესებს, ჩამოვედი
საქართველოში, ცხოვრობ საქართველოში და ვეხმარები ქვეყანას. აი ეს იყო მისი კრედო, მისი მთავარი ასე ვთქვათ ამოცანა. ძალიან საინტერესო გამოცდილება მივიღე. ისეთი გამოცდილება, რომ ვერცერთ უნივერსიტეტში ადამიანი ვერ მიიღებს ასეთ გამოცდილებას. რაც მივიღე ბატონი ბიზნესგან, მახსოვს ერთი ფრანგი წარმატებული ბიზნესმენი ფრანსუა პინო, მილიარდერი ცნობილი ადამიანია. ჩამოსული იყო ბატონ ბიზნესთან სტუმრად. და მეკითხებოდა ჩემს განათლებაზე. და უთხარი რომ ეს რაღაც უყვები რაღაც რომ ესე სკოლაში, უნივერსიტეტში, პარიზში თქვა. გამაჩერებ. ყველაზე მაგარ უნივერსიტეტში ხარ ახლა. ამას ვერ ისწავლე, ვერ სადრას ახლა სწავლობ შენ ამ ადამიანისგან. ასეც მოხდა, ასეც არის. მოკლედ შემდეგ ესე გიდგება ძალიან მნიშვნელოვანი თარიღი. ჩვენ გვიეცხადებს ბატონი ბიზნა რომ აღარ უნდა ქვეყანაში გაჩერება. ეს ძალიან რთული პერიოდი იყო ქვეყანაში. ხელისუფლება იყო გადასული აბსოლუტურად დიქტატორულ რეჟიმზე, შეიძლება ასე ითქვას პირდაპირ და ის მეთოდები და ის პოლიტიკა, რომელსაც ისინი ახორციელებდნენ, აბსოლუტურად მიუღებელი იყო ჩვენთვის ყველასთვის. და ჩვენ გამოგვიცხადა რომ ტოვებს ქვეყანას. აჩერებს პროექტებს, შეიძლება რაღაცები კონკრეტულია. 2011 წლის ოქტომბერი, სექტემბერი. და მაშინ მოკლედ მიდის ოჯახით, ტოვებს და ნუ აღარ დაუბრუნდები ასეთი ასეთი რაღაც გითხრა. და წინა დღეს დამირეკა, ეს არის 4 ოქტომბერი და მეუბნება რომ ხვალდილით ჩემთან რომ ამოხვიდე 9 საათზე. ძალიან საინტერესო ამბავი შემიძლია მოგიყვეთ, რომელიც არასოდეს არ მითქოს საჯაროდ. ხვდება ეზოში. ბატონი ბიძინა და მანზურ ჩუბინიძე, რომელიც ახლა არის სამთავრობო დაცვის უფროსი. და მაძვის თვითონ ფურცელზე დაწერილ, თავის ხელით დაწერილ, მოგეთ ამ ფურცელს და მეუბნება რომ გაეცანი. ნუ კითხულობ რომ გადავწყვიტე და შევქნა პოლიტიკური პარტია და მონაწილეობა მივიღო 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში. ეს მინდა რომ გამოაქვეყნოთ. უნდა არავინ არ უნდა გაიგოს, დილის 9 საათია. მივდივარ მოკლედ კარტო ჯგუფში ვიბარე პრესამსახურის უფროს კედავ ჩემს თავში. სანაცვლოდ რა რეაქცია ქონდა? ძალიან გამიხარდა. მოვიდა ის მომენტი, რომ ამ პოლიტიკაში მოვა. კი. ძალიან გამიხარ. ერთი ეს და მეორე ერთი პირადი, ეგოისტური ასე თქვათ, სიხარული და მეორე ის რომ მართლაც საუტანელი იყო იმ დროს ქვეყანაში ცხოვრება. და მოკლედ გავრცელდა ეს ისტორიული განცხადება. რა თქმა უნდა ეს ფურცელი ახლა ინახება ჩემთან, ჩემს სახლში, სეიფში. ისტორიული დოკუმენტია. ასე მოვედით პოლიტიკაში მოკლედ. მოდით ვახსენოთ თქვენი შვილები. ნიკოლოზი, ანდრია, გაბრიელი და ნინო. ნიკოლოზი არის უფროსი, 16 წლის არის უკვე. ძალიან კარგად სწავლობს. სპორტსმენია, არის ყალბურთელი და ასევე გადაცებული არის აგმოსავლური ორთაბრძოლებით. ძალიან ბევრს ვარჯიშობს. გენეტიკა როგორ მუშაობს? კი. უყვარს ნადირობა და არის ძალიან ლაღი ბავშვი. ლაღი. ძალიან ემოციური და ძალიან გულჩათხრობელი რომ მეტყვიან. ძალიან განიცდის უსამართლობაზე აქვს ძალიან დიდი ალერგია. და არ უყვარს, როცა მამის აკრიტიკებენ. ნებრივია. ბრასდება. კი. თუმცა ისიც ახლა უკვე სხვანაირად უყურებს. ანდრია არის 11 წლის. ასევე ძალიან ღრმა ბავშვია, ამბიციურია. პოლიტიკა ინტერესებს მასაც ბავშვობიდან აინტერესებს და ამ სოფლიო ისტორიას კითხულობს ყოველთვის და ძალიან ჩართული არის მოკლედ ამ სოფლიო პოლიტიკაში, მათ შორის სხვა ქვეყნების არჩევნებშიც და თავისი ასე თქვათ კანდიდატები ყავს. სწავლობენ ძალიან კარგად, ანდრია ძალიან მაგრად სწავლობს. ყოველთვის პირველობის амбиция აქვს ისე როგორც ნიკოს რამდენიმე ენაზე სწავლობენ ინგლისური, ფრანგული, რუსული. ნიკოლოზმა დაიწყო ჩინური ახლა. ანდრიას ივრითი აინტერესებს, რატომღაც ებრაულის სწავლა უნდა ახლა პირველს რომ დაიწყოს. შემდეგ მოდის გაბრიელი. გაბრიელი არის 6 წლის. წელს მიდის სკოლაში პირველად. ძალიან ხასიათებიანი ბავშვია გაბრიელი. ძალიან პრინციპული. მასაც მოგეთ ერთმანეთში აქვს ომი, ლიდერობისთვის
იბრძვის ეს სამივე სამი ბიჭი. მაგრამ შემოდის ნინო. ნინო მეოთხე, 5 წლის, რომელიც ამ სამზე ყველაზე მეტად უფრო ამბიციურია მე მგონი. და ეს ნინო მოკეთ იბრძვის ასევე პირველობის ოჯახში. ძალიან საინტერესო დაკვირვება. რა მოიხატება ბზოლა? რომელია პირველი ხა? რომელი უფრო, რომელი არის უფროსი და რომელი არის პირველი ჯობლების თვალში? ნინოს სხვათშორის ყოველთვის მეჯიბრება მე. მოკეთა აქვს ამბიცია რომ გახდეს პრემიერ-მინისტრი. და ამას გარდა უფრო მეტიც მეუბნება რომ თავად უნდა გახდეს პრემიერ-მინისტრი და მისი ქმარიც უნდა იყოს პრემიერ-მინისტრი. მეუბნები რომ ეს შეუძლებელია, იმიტომ რომ მეუძღა ან შენ უნდა იყო ან შენი ქმარი, იმიტომ რომ აირჩიე მე. მაშინ მე უნდა ვიყო. არით ხოლმე რომ თქვენთან ერთად მივლინებებში ატაროთ. ერთხელ მახსოვს, ესე იგი რამდენიმე თვის წინ ვიყავი თურქეთში. ეს განსაკუთრებული მიღება რომ პრეზიდენტ ერდოღანმა განსაკუთრებული მიღება გაგვიკეთა. ცხენებით დახვედრის ცერემონიალი აქვს, ტრადიცია აქვს. ნუ ამაზე აღშფოთებული დამხვდა რომ მეც მინდა ცხენებით ზიანი ცხენებით რომ დავხვდება. ხეთ ძალიან საყვარელი ბავშვია. ყველანი ძალიან გიყვარს ჩვენი შვილები და ვცდილობთ რომ კარგი განათლება მივიცეთ. მაგრამ შეგვიძლია ეს ყველაფერი ვნახოთ უკვე ჩემთან სახლში. ჩვენ მივდივართ სახში. სახში კი ბატონო. ზოგადად რამდენად განიცდით დეფიციტს ოჯახთან ურთიერთობის? ბავშვები არ მიშვებენ ხოლმე დილით რომ გავდივარ მაცილებს ყოველთვის. გაბრიელი და ნინო, ნიკოლოზი და ანდრია უკვე აკუთილებზე არიან. არ ითხოვენ სამსახურში წამოყვანა? კი, მთხოვენ. და შაბათკვირას გვაქვს ხოლმე ხანდახან მიმყავს. წავახერხებ. მიმყავს სამსახურში ნინო და გაბრიელი. რა თქმა უნდა მაქვს ნაკლებობა კიდე არ კიდე მაინც ხამ ყოველდღიურობაში ჩართული რო ხარ სტრესი მუდმივი მუშაობა სამსახური რიფიტები რა კიდე ისევ შეივსო ეს ენერგია მიიღო ოჯახისგან სწორედ საუკეთესო საშუალება ენერგიის განახლების ოჯახთან ურთიერთობა ბავშვებთან თამაში მათთან საუბარი და ამ პატარებს კარგი იდეები აქვთ ხოლმე ხანდახან ისეთი რაღაცები გეტყვის რომ შენც დაგაფიქრებს მანქანა ეხა რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით. აღმოაჩინე რომ არ არის სახელმწიფო ბალანსი და პირადი ატომი. ხო და ირატომ მიიღეთ ეგ გადაწყვეტილება. რა ვიცი, ყოველთვის იყო რაღაც კრიტიკა რომ რა მანქანი დადის პრემიერ-მინისტრი, რა მანქანი გადაადგილდება. ასე შემდეგ. და ამიტომ რა ვიცი, თანაც მე ვიყიდე რამდენიმე წლის წინ ახალი ავტომობილია და გადავწყვიტე რომ მე ვიარო პირადი ავტომანქანით. და მიყურს უცა მე თვითონ ვატარებ მანქანას. ეხლა ამ სიტუაციაში ვეღარ ვახერხებ, იმიტომ რომ გვიან გამოვდივარ სამსახურიდან, სახში მივდივარ, სულ მაქვს მივიდე ხოლმე სახში დავისვენო, დავიძინოთ. ვიცი რომ თქვენი გზა პრემიერობამდე იყო პრაქტიკულად ნულიდან. ანუ აი გიმუშავიათ რამდენადაც ვიცი ხო რესტორანში. აი რას ეკეთებით რესტორანში? ესე იგი მარტივად მოკლედ თავის რჩენა იყო საჭირო უნებრივია, ხო? საფრანგეთში მეახენ წავედი, მაშინ ჩემს ოჯახს არ ქონდა შესაძლებლობა და წავედი ნაჩქარი 1000 დოლარით რომ მიტყვია. თავიდა რომ 2-3 თვე ასე ვთქვათ მეარსება. იმ გათვლით, იმ პროგნოზით რომ დავიწყებდი იქ მუშაობას და სტუდენტური სამუშაოები რაც იყო, ზოგი მუშაობდა შეფათ სამზარეულოში, ზოგი პიცერიაში, ზოგი იქ, ზოგი იქ. ხო და ბუნებრივია ჩვენც ხა გჭირდებოდა ერთიც უნდა გესწავლა, მეორეც უნდა გეარსება, ხო, ბუნებრივაში ჭირდებოდა არსებობა. პური ჩვენი არსებობისა პური უნდა გეშოვა, პურის და პურის პური უნდა გეშოვა და ეს დავიწყებ მაშინ. მე მეგობრებთან ერთად ვიყავი წასული. იმათაც დაიწყეს მუშაობა, მეც დავიწყე მუშაობა და ეს იყო სტუდენტური სამუშაო რესტორანში, ყველაზე მარტივი რაც არის. მაშინ მე მინტანად მუშაობდი, ჩვენ პიცერიაშიც მიმუშავია და შემდეგ როცა ვიყავი ქართო ჯგუფში, ქართოს პრეზიდენტი ვიყავი ფონდის ჩავედი უკვე ძლიერად რომ მეტყვიან. უკვე შეძლებული რუც ვიყავი და იმ რესტორანში მივედი და მივიყვანე მაშ დელეგაცია ვიყავით წასული და დავპატიჟე მე იმ რესტორანში და სხვა შეს ბეორი იქაურ ფრანგები ისე მუშაობდნენ იმ ადგილზე და ძალიან გაკვირვებული იყვნენ როგორ მოახერხე 2-3 წელიწადში ასე წარმოდებულმა ჩასულა დაბრუნება საფრანგეთში. წამაყო იყო ეს. დავა ბევრი მაგალითიც იყო. მაგალი კი და მე აი რაც მე თქვი ინტერვიუში ნუ ყველა საქმეს ვაკეთებდი ერთნაირი
მომიტყვიან აი სიყვარულით ინტერესით რაღაც ავდადებით და მართლაც გიფასდება შრომა, შრომა გიფასდება. ხმალე სახს მიუახლოვდებით. როგორ ფიქრობთ ახლა? რა მოლოდინია თვითონ შვილების კუთხით? რამდენად გახსნილები იქნებიან როგორ ფიქრობთ? ყველაზე მეტად მე მგონია ნინო იქნება საინტერესო რესპონდენტი, იმიტომ რომ გუთუებია მეჭუბება. როდის სამიყვან ტელევიზორში, როდის მოვლენ კამერები და როდის ჩავეწერებიო. ეს ამბიცია აქვს რა თქმა უნდა. უნდა რომ ტელევიზორში ჩანდეს ყოველდღე. და სხვადასხვა მე ერთხელ მედავებოდა რომ სამსახურში წამიყვანეო. თურმე გამას გონია რომ მოლოდინი აქვს რომ იქ დახვდებიან კამერები და გამოშტება ტელევიზორში. და სახში რომ დაბრუნდა არ ჩანს ნინო ტელევიზორში და მაგაც გაბრაზდა რატო არ დამოხვდრი კამერები. ხოდა ეხა ძალიან დიდი სიხარულით გელოდება. სხვადასხვა ძალიან მოკლე დროში შეძელი თქვენოე რომ თქვენმა გადაცემამ ძალიან დიდი პოპულარობა და მოწონება დაიმსახურა და მოიპოვა. ეს შემთხვევითი არ არის. ეს მართლაც თქვენს ნიჭიერებას და კრეატიულობაზე მიუთითებს. ამას რომ გულწრფელად გეუბნებით. დიდი მადლობა. გილოცავ წარმოდებულ პროექტს. დიდი მადლობა. ჩემთვისაც მნიშვნელოვანია ყოველთვის აი ამ განწყობის, მაყურებლის განწყობის ამ შემთხვევაში. როგორც თქვენ შემთხვევაში ამ მომრჩევლის ხო? შენარჩუნება. შეიძლება რაღაცები ხანდახან მარტივად გვეძლეოდეს, მაგრამ გაცლებთ რომ რთულია მე ამის შენარჩუნება და ერთ დონეზე ტონუსში ყოფნა. აი სხვადასხვა რაც ალბათ ერთ-ერთი დამახასიათებელია ჩვენი ქართული რეალობის, კარგად ვიწყებთ ხოლმე. აი თუნდაც რა ვიღაცა გააკეთებს მაგ რესტორანს, ან კარგ სასტუმროს გახსნის და შემდეგ ამ დონეს, ამ ხარისხს ვერ ინარჩუნებს და კარგავს კლიენტებს. ან უცებ აძვირებენ ფასებს, უცებ უნდათ რომ ერთ წელში გახდნენ მილიონერები და ასე შემდეგ. და ამიტომ ეს არის მე მგონი შეცდომა, ძელვადიან შენობებია ჩვენ. გამარჯობა ბატონი ნოე. გამარჯობა, გამარჯობა. სასიამოვნოა. გოლოზი, გაბრიელ. სასიამოვნოა. გასწრებ, ჩამოვარდი. აჰ. ნინო. სასიამოვნოა, ანდრე. ეს ნინო. აი, შენზე ძალიან ბევრი რამე მაქვს მოსმენილი ხა და ეხლა უნდა გადავამოწყოთ ყველაფერი. დიდი მადლობა. მიღების სიმართლე რომ გითხრათ, ჩვენ სხვადასხვა ცდუნებაზე ვილაპარაკეთ ეთერში და მე თვითონ ამ ცდუნებას ვერ გაუძელი რომ სტუმრად არ მოსულიყავი იმ ადგილას, სადაც ძალიან იშვიათად შემოსულა კამერა და პირველი კითხვა მაქვს ლუკასთან, ბავშვებს აუცილებლად თვითონ კითხვას დაუსვავ, მაგრამ ძალიან იშვიათად კი არა და პრაქტიკულად არასდროს არ ჩანხართ ეკრანზე. რატო? სამწუხაროდ არ მიყვარს საჯაროობა. და მირჩევნია არ გამოვჩნდე ხშირად. რამდენად გეხმარებათ ყოფით თემებში, ოჯახში თქვენი მეუღლე? ირაკლი, რამდენად აქტიურია მისი ჩართულობა? ეხლა უკვე ვეღარ მეხმარება სამწუხაროდ. ეხლა ვეღარ მეხმარები. კი, იყო დრო როცა მეხმარებოდა. და რაში გამოიხატებოდა? აი მაგალითად ნიკოლოზის აღსაში მეხმარებოდა ძალიან. ნიკოლოზე პატარა იყო, მაშინ მეხმარებოდი. კი. ძალიან. ნიკოლოზე ვაჭმენდი საჭმელს, დილით, საუზმეს ვაჭმენდი. ბაღში მიყავდა, სკოლაში მიყავდა. ნიკოს ახსოვს ეგ? ძალიან ჩართული იყო. შემდეგ ლაპარაკი. ეხა სამწუხაროდ აღარ ცალია. ირაკლი მითხრა ესეთი ნიუანსი, რომ ჩემმა მეუღლემ მთელი თავისი ცხოვრება გადადო ოჯახზე, შვილებზე და მთლიანად თავის ცხოვრება გაუთმო შვილების აღზრდას. რამდენად რთულია ქალისთვის ამ გადაწყვეტილების მიღება და თქვენ რამდენად გაგიჭირდათ? აი მე. საკმაოდ რთულია, მაგრამ მე ვთვლი, რომ ყველაზე კარგი პროფესია არის მაინც დედობა. რთული არის, საკმაოდ რთულია, მაგრამ მივეჩვიე. მოდი ქალბატონ ნინოსთან გადავიდეთ. კითხვით. ნინო, მე ძალიან მიკვირს, რომ мама როდესაც დადის ამდენად ადგილა, შენ რატო არ დაყვები? წენები რომ მოგეწონა, წენები დახვედრა. ჰა? რატო და იმიტომ რომ мама მარ უნდა წამიყვანოს, მე თვითონ წავალ. შენ თვითონ წახვალ.
Anu chverazet sulaparaket, rato tasqo, anu shens unda gaxte premier-ministri? Rodis apirep amis gaketebas. Ro davishdebi didi. Andrea, mama aris zan saotsrat mizan dasakhuli. Da guiqoboda sakutari bavshobis miznebis shesakhep. Me darzqundebuli var tavis shvilebsats ძალიან მნიშვნელოვანი მიზნები ექნებათ. შენი მიზნები რა არის? ჩემი მიზნები არის რომ მამის გზა გავაგზელო და პოლიტიკოსი მინდა გამოვიდე. კონკურენცია. უკვე სამი პოლიტიკოსი დავთვალე სახლში. აბა. გენატრება ხომ? დიახ. ხა გაბრიელის ჯერია. ბატონ გაბოსთან გადავიდეთ, კითხვით ახლა. შენ აბა თუ გამოისნო რა უნდა კითხო? აი უნდა მეთხრო რა გამოვიდე? ყოჩა, გამოიცანი, მოიცნო. ძალიან ძლიერი ჯარისკაცი. ძალიან ძლიერი ჯარისკაცი. მოგვიყევი мама როგორია? კარგი, სამსახურში მუშაობს. ხო? და საქმეები აქვს. და საქმეები. ძალია შენთვის ხშირად? ხან კიდე, ხან არა. ნიკო, ალბათ შენ ყველაზე მეტი გახსოვს მთელი ეს პერიოდი მამას რაცაა გავლილი. თავისი სირთულეებით, თავისი მიღწევებით. რამდენად მარტივია ან რთული იყო ირაკლი ღარიბაშვილის შვილი? ჩემთვის საამაყოა ესეთი მამის ყოლა. მამა ჩემი ზგვარი სტარება, პასუხისგებლობა ჩემთვის და ნუ რაში და ჩემ ქცევაში ზოგადად. და ადამიანებთან მიმართებაში და ასე. სკოლაში, სწავლაში და ყველაფერში. რჩევებს თუ აძლევ მამას? მამა ჩემს, მე. განახა კი? კი, რაშიც ვარ გამოცდილი და რაშიც ვერ ყვევი, შეიძლება რაღაცა უთხრა. როგორ დაახასიათებდი გვერდიდან ირაკლის? Ну, ძალიან კეთილშობილია. ერთგულია. ერთგულია და სამართლიანი. ზრუნველი ადამიანია ძალიან. მადლობა. პრინციპული ძალიან. თავის წესები აქვს ცხოვრებაში და იმ წესებს არასდროს არ არღვევს. მითხრა რომ ძალიან კარგ და სწორ ჩევებს მაძლევს ყოველთვისო და ალბათ საოცრად განვითარებული ინტუიციის შეგრძნება. რა რჩევას მისცემდით საჯაროდ და რას უსურვებ? რა თქმა უნდა, წარმატებებს ვუსურებ. და რჩევის სახით ნაკლები ემოციური რო იყო იმას კირჩევ. მართალი ხარ. ნაკლებად ემოციური. და ცოტა ადრე მოვიდე სახლში. Ну, ეგ თავისთავად. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. მადლობისთვის. დიდი მადლობა. შემოგივარდით სახლში. აბა დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. მადლობა. კიდევ ერთხელ. ბავშვებო, მადლობა უთხრათ. ბატონო ეს მე წეღან უთხარი და მე გითხარი. აი მეორე კიდე. მე კიდევ გითხარი და მადლობა თქვი და ეხლა მომიტანე თუ შეიძლება. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ამ გადაცემის სამაყო პარტნიორია კრედო ბანკი. ბღერით. ბღეროდი ძალიან კარგად. მაქვს აბსოლუტური სმენა. არ მინდა ხავის თქვა, მაგრამ ასე არის. მაქვს სმენა, მაგრამ მივატოვე შემდეგი ხმა კიდე სტარა. რა ბღეროდით? ხალხურს, მათ შორის ხალხურს. სუფრაზე არ მღერით ხოლმე მეგობრებთან? აღარ. აღარ? აღარ. დედა მოგეცებ ვუნდა იმას რომ ყოველთვის მეუბნებ და უნდა და რომ ყველაფერი მესწავლა. ადრეც მაქვს ნათქვამი, ყველაფერი მესწავლა, მათ შორის პიანოზე დააკვრა რაღაც. რაღაცებში არ დაუჯერე, რაღაცებში და ყველაფერს დაუჯერე. რაშიც არ დაუჯერე, შემდეგ გამახსენდა რომ უნდა დამეჯერებინ. შინაგან საქმეთა სამინისტროს პერიოდი. კი. ყველაზე ახალგაზრდა მინისტრი 29 თუ 30 წლის ასაკში. აი ეს პერიოდი რო გავიხსენოთ, რა, იმიტომ რომ მე თამამად შემიძლია გითხრათ, რომ იმ სოციუმში, რა სოციუმშიც მე მქონია შეხება, დღემდე ყველა ძალიან კარგად იხსენებს თქვენი მუშაობის პერიოდს. მადლობა. დიდი პატივი იყო ჩემთვის, რა თქმა უნდა ძალიან დიდი გამოწვევა იყო. აი გივია ხე ჩემ წარმოდგენაში მაშინ ვიყავი. ადამიან რომაც ურ ვარიცის და ჩააგდებენ ოკეანეში, ზღვაში თქვათ პირდაპირ. მაგრამ აი ჩემი ისევ ხედვით უბრუნდები მას, ჩემი წესები და პრინციპები რაც მაქვს,
ამ ხედვით და ამ სულისკვეთებით ამ ასე თქვა ენთუზიაზმით მივედი სამინისტროში. ძალიან რთული სამინისტრო იყო ბუნებრივია. გამოწვევა იყო ძალიან დიდი ჩემთვის. ვიყავი 30 წლის ახალგაზრდა ბიჭი. გამოუცდელი აბსოლუტურად. ამიტომ მივედი ხაზგასასმელიანი რომ ვანო მერაბიშვილის მერე. კი, თანაც ვანო მერაბიშვილი რომელიც თქვათ პირდაპირ რომ ძალიან ავტორიტეტული იყო პოლიციელებს შორის. ეს იყო გამოწვევა ბუნებრივია რომ თანაც მითუმეტეს ეხა ერთელის ხელწერა ძალადობის თუ რამე ხდებოდა იყო მომდინარეობდა ამ უწყებიდან მოქალაქეების ჩაგორა თუ ადამიანის უფლებების უხეში დარღობა სწორედ ამ უწყებას უკავშირდებოდა და მაშინ მიუდექი მაგ ჩემი ხედო ჩამოვაყალიბე როგორ უნდა მომეხსნა ეს ერთის მხრივ ერთის მხრივ გარდაქმნა გამეკეთებინა მაშინ გავაკეთე რეორგანიზაცია ეს გავაუქმე სოდი კუდი ერთის მხრივ რეფორმები მეორე მხრივ დამერწმუნებინა სისტემაზე ამეღო კონტროლი და მეორე მხრივ ამავდროულად პარალელურად დამერწმუნებინა სისტემა რომ არავითარ საფრთხემად არ აქვთ და ვაგრძელებთ მუშაობას, ვაგრძელებთ ქვეყნის ასე ვთქვათ სამსახურს და მათ უნდა მიგიღონ, ასე არის ეს გამოწვევა ძალიან დიდი, შეიძლება არ მიიღო სისტემამ და საერთოდ არ დაგიმორჩილოს. რა თქმა უნდა ეს ვერტიკალია და მე ქურებენ ვინ არის პირველი პირი და მაგრამ ძალიან ბევრი რამე არის დამოუკიდებელი პირველ პირზე მაგ შემთხვევაში. მაგ უწყებაში კონკრეტულად. საერთოდ ყველგან, მაგრამ ამ შემთხვევაში განსაკუთრებით ასეთ საჯარისო დაწესებულებებში. ხო და ამიტომ ძალიან დიდი გამოწვევა იყო, მაგრამ ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის ეს პერიოდი. ძალიან საინტერესო, ძალიან ბევრს მუშაობდით. აი ძალიან ცოტა მეძინა, 3-4 საათი მეძინა დღეში. როდის მივხვდით რომ გამოგივიდათ აი ეს ტრანსფორმაცია? 6 თვეში. 6 თვეში, 6 თვეში. მივედი თავიდან დაკარგული ვიყავი ძალიან. ის იყო ძალიან რთული იყო. უნდა გადამეწყო სისტემა, მეორე სხვა სისტემა მომერგო ჩემ თავზე, ხო? თქვათ პირდაპირ ასე. რამეღო ძალაუფლება რეალური უწყებაში და თან საქმე გეკეთებინა. თან ეს ასე თქვათ განცდა რაც მოქალაქეებს გონდათ პოლიციელების მიმართ. ეს განცდა უნდა შემეცვალა ხო ბუნებრივია. შიში მომეხსნა ეს დამეთრგუნა ეს. თან ალბათ პოლიციელების ნაწილი სტრესში იყო. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი. თავიდან ძალიან რთული იყო რა. მაგრამ მადლობა ღმერთს გამოგვივიდა და ის მარტო მე არა. მთელი გუნდი ვიყავით. ბევრი რაღაც გავაკეთე, ძალიან ბევრი, ძალიან კარგი საქმეები გავაკეთე, ძალიან ბევრი გახმაურებული საქმეები გამოვიძიეთ, მათ შორის აი ეს კასრების საქმე და მოკლედ ეს სადიზმი და ეს სისასტიკი რაც ხდებოდა ჩვენს გუბანაში და მახსენდება სხვა შორის ერთი ძალიან ცნობილი მომენტი, როცა აღმოვაჩინეთ ეს ძიმე კადრები, კასრების კადრები. მაშინ დაუძახე ყველას, დიპლომატიურ კორპუსს დაუძახე, NGO-ებს, არასამთავრობო ორგანიზაციებს, მინდოდა რომ ეჩვენებინა მათთვის, რომ გამეცნო რა ძალასთან ქონდა საქმე და რა ხდებოდა ზოგადად წინა წლებში, ხო ბუნებრივი როგორ ილახებოდა, ფეხებში ტელებოდა ადამიანს უფლებოდა დემონსტრაციულად, ნუ დღესაც შოქში ვარ ესე იგი, დემონსტრაციულად აი დღეს რო გამოდიან არასამთავრობო ორგანიზაციები და გვაკრიტიკებენ ჩვენ და ვითომ რაღაც ძალიან ფიქრობენ ადამიანს უფლებებზე, დატოვეს ეს შეხვედრა და თქოს რომ მათთვის არ იყო საინტერესო. მოგეთ ეს საკითხი. ამიტომ ძალიან საინტერესო იყო, ვიყავი 30 წლის ყველაზე ახალგაზრდა მინისტრი ვიყავი და შემდეგ გავხდი ყველაზე ახალგაზრდა პრემიერ-მინისტრი მთელს მსოფლიოში. ასე იყო იმ დროს ყველაზე ახალგაზრდა ვიყავი. თავდაცვის სამინისტროს პერიოდი. აქვე მინდა მადლობა გითხრათ იმისთვის, რომ ეს უწყება ჩვენთვის იყო ღია, რაც გულწრფელად ვიტყვი, არც თუ ისე მარტივია. აი ეს პერიოდი რო გაიხსენოთ, თქვენთვის რამდენად დიდი გამოწვევა იყო და შინაგან საქმეთა სამინისტროს პერიოდიდან ეს უკვე შეიძლება იყოს ათვლის წერტილი, მაშინ როდესაც თქვენ ბრუნდებით პოლიტიკაში. ძალიან დიდი პატივი იყო ჩემთვის. თავდაცვის მინისტრობა. და მე ჩემს გამოსვლაში ვთქვი, რომ აი სულ მქონდა რაღაც განცდა. განცდა იმისა, რომ როცა ვიყავ პრემიერ-მინისტრი, მაშინ ვერ დავიხარჯე ჯარისკაცებს და ბევრი რაღაც ვერ მოვასწარე, ვერ გავაკეთე. უბრალოდ ვერ მოვასწარე, არ დამცავდა. ვიყავი 2 წელი უკავაც პრემიერ-მინისტრი, ხო? მაშინ ყოველ ცეკავა კოალიციის შემოვალ პირებს, პარტიების წარმომადგენლებს ეს პოსტი. და მქონდა განცდა რაღაცითი, რომ სინანულის ასე თქვათ, რომ ჯარისთვის ვერ გავაკეთე კარგი საქმე. და ეს დასონებული ამ 4 წლის შემდეგ მივედი ამ უწყებაში და მივედი ჩემი ხედვით. და მართლაც ფრაზა მოვიფიქრე, ყველაფერი საუკეთო ჯარს. და მართლაც მე მიმაჩნია, რომ ამ 1 წელში ძალიან ბევრი რაღაც გავუკეთე და საუკეთესო, ბევრი კარგი საუკეთო საქმე გავაკეთეთ ჯარში და რა თქმა უნდა ეს პროცესი გრძელდება ახლა. ძალიან წარმატებულად. სხვანაირი ხალხია ძალიან. ძალიან ღირსეული, ძალიან თავდადებული, თავგანწირვის მაგალითების მომცემი და
გმირები არიან ნამდვილად, იმიტომ რომ ადამიანი შეგნებულად მიდის სიკვდილზე. ამას გმირობა ქვია, რა თქმა უნდა, ეს თავგანწირვა. კი, ერთები, შენი ქვეყნის. იგივე პოლიციაც იგივე ხო, მიდის კაცი, არის ეხა სახში დაბრუნება თუ არა, ცოცხალი. გააზრებულ რისკს, გააზრებულ რისკზე, ამიტომ განსაკუთრებულ დაფასება შეირდება ჩვენს სამხედროებს, პოლიციელებს, უსაფრთხოების თანამშრომლებს, რომლებიც რომელთა სამუშაოებს არ ჩანს და რომელთა სამუშაო არის ძალიან ძალიან რთული. და სიამაყე შეგვიძლია ვთქვა, რომ მართლა ყავს ძალიან ღირსეული პოლიციელები და ღირსეული ჯარისკაცები. როგორ ფიქრობთ, მიშა მართლა ჩამოვა? როგორ შეიძლება ამ ადამიანს გარაიმე დავიჯეროთ? ვიცი, რომ ძალიან გიყვართ პატრიარქი და დიდი ხნის ურთიერთობა გაკავშირებთ და პირველი შეხვედრა რო გაიხსენოთ პატრიარქი პირველად როდის ნახეთ? პატრიარქი პირველად ნახე, როცა დავინიშნე მინისტრად. შემი მქონდა ძალიან ბევრი შეხვედრა, საუბარი. ძალიან ბრძენი კაცია. ძალიან ბრძენი კაცია, განსაკუთრებული ადამიანია, გამორჩეული ადამიანია და გამორჩეული პატრიოტია ჩვენი ქვეყნის. ძალიან ღრმა ადამიანია. ჩემგან ამის დახასიათება ეხლა მე მგონი. ზედმეტია ჩვენ ყველამ კარგად ვიცით როგორი ადამიანია ჩვენი პატრიარქი და დიდი მადლიერებით მინდა აღნიშნო მისი დამოკიდებულება ჩემ და მიცხოვოთვის. ამხრივებ და ყოველთვის სწორი შევა უცია ჩემთვის. მახსოვს ძილფასა ჩუქარი მაჩუკა პატრიარქმა. დეტრიცხინი მაჩუკა ყაზბეგში დაპატიჟა ეს. ყველაზე არ დამოუძლო ყველაზე ძილფასა დღე იყო ჩემთვის. ერთ-ერთი გამორჩეული დღე იყო მაშინ. სიურპრიზი გამიკეთა. ეს იგი არ მითხრა წინასწარ, არ ვიცოდი რა ხდებოდა და დაპატიჟა ყაზბეგში. გეპატიჟები ჩემს შობლიურ ყაზბეგში და დაგათვალიერებინო ჩემს შობლიური ყაზბეგი. ჩავედით და დამახვედა დეტრიცხინი. ეს რომისი ეს ძალიან ძვირფას საჩუქარი და მყავს თეთრი ცხენი თოთა შორის და მეორე იყო როცა თავის გულის ჯვარი მოიხსნა რასაც თვითონ ატარებდა და იმ ჯვარს ახლა მე ვატარებ თოთა შორის ძალიან ძვირფას დიდი პატივი იყო ჩემთვის ძალიან ძვირფას საჩუქარი ამიტომ უნდა გავუფრთხილდე ჩვენს პატრიარქს იმას რით ახსნით რაც დღეს ჩვენი ეკლესიის გარშემო ხდება ტრაგედიანოე მე ასე ვიტყოდი რომ ბრძოლა საბოლოო ჯამს ჩვენ ხო კარგად ვიცით რომ ეხა ეს მთელი ჩვენი ცხოვრება არის ბრძოლა. ეს არის ბრძოლა სიკეთესა და ბოროტებას შორის, ხო? და ჩვენ არ ვიჭერთ ერთ მხარეს გავართ ან მეორე მხარეს, ან სიკეთის მხარეს, ან ბოროტების მხარეს. ბოროტება, ნუ აბა რა ქვია ამას? თუ არა ბოროტება, როცა შენ მთავარ ფუნდამენტს, ერთ-ერთი მთავარ ყველაზე დასაყრდენ ინსტიტუტს ეკლესიას ებრძვი. პატრიარ დემთავრებს უგონებ 1000 რაღაც სიცოცხლეებს და ძალიან სამწუხაროა. ძალიან სამწუხაროა და ეს არის მტრობა და ეს მტრობა უნდა დასრულდეს. არ შეიძლება სიგარძელება უბრალოდ. თავისუფლება ლაშია. სიყვარულში. სიყვარული თუ გავყვებით ისე სწავლებას და ამ ქრისტიანულ სწავლებას სიყვარული არის თავად უფალი. მე ვდივართ იმ დასკვნამდე რომ თავისუფლება არის უფალში და უფალთან. და ეს არის გზა თავისუფლებისკენ, ანუ უფლისკენ მიმავალი გზა, ანუ ჭეშმარიტებისკენ. ხა შეიძლება ყველა ადამიანი არ იყოს მორწმუნე, მაგრამ ყველა ადამიანს აქვს თავისი ფილოსოფია, თავისი მორალი, თავისი წესები, თავისი პრინციპები. სიყვარული თქო ყველას უყვარს ალბათ, იმედი მაქვს რომ ყველას ვიღაც უყვარს. ერთხელ ბოლო შეიძლება ოჯახის წევრი გიყვარს, ბუნება გიყვარს, ხე გიყვარს, ცხოველი. ძალიანობაში მე ვფიქრობ რომ თავისუფლება არის სიყვარულში და ანუ მე ასე უყურებ. ჩემი აზრია. სიბერეში როგორ ხედავთ საკუთარ თავს? სიბერეში მინდა რომ ავინასღაურო ეს ურთიერთობა და სიყვარული ჩემ შვილებთან, შვილიშვილებთან, ჩემს ოჯახის წევრებთან, მაშინ რაც მე დავტოვე პოლიტიკას, მინდა რომ მეტი დრო დავუთმო ოჯახს, მშობლებს, მეუღლეს, შვილებს და დავტკბე მათი ბედნიერებით. აი ეს არის ჩემი ოცნება. და ვიცხოვრობ შვიდად ჩემს საკუთრ სახლში საქართველოში. დიახ, რა თქმა უნდა. ყველას დიდი გულშემატკივარი ვინ ყავთ ცხოვრებაში? თუმცა შეგიძლიათ გავს ნოე. ბევრი მყავს, ბევრი გულშემატკივარი მყავს, ბევრი ცნობილი და ბევრი ალბათ უცნობიც. ყველას მადლობა მინდა გითხრა. ალბათ ოჯახის წევრები. მეუღლე, შვილები, დედა, мама და ახლობლები მეუღლის ოჯახი მეგობრები
ზუსტად ერთ კვირაში ჩვენი ამორჩეველი მიიღებს გადაწყვეტილებას მომდევნო 4 წლის შესახებ მუნიციპალიტეტებში. რა მოლოდინები გაქვთ ამარჩევნებს? რა თქმა უნდა, ვზნობ სიტუაციას და ყველგან იმარჯვებ ჩვენი პარტია, ჩვენი გუნდი. რატომ? იმიტომ კი არა, ეხლა მე მითქოს რომ ჩვენ ვართ რაღაც განსაკუთრებულები და უშესდომონი და იდეალურები. არა. არავინ არის იდეალური, არც ერთი ადამიანი და არც ერთი პარტია, მაგრამ მართლაც არის უალტერნატივო დღეს ჩვენი პოლიტიკური ძალა. ეს ხელწერა, რომელიც დატოვა ჩვენმა დამფუძნებელმა, ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა, მხოლოდ და მხოლოდ უკავშირდება ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობა, ჩვენი ხალხის მსახურებას და ქვეყნის მსახურებას, ასე ვთქვათ პირდაპირ. ძალიან ბევრი საქმე უნდა ვაკეთოთ და კიდევ ბევრი გვაქვს დაგეგმილი, გვაქვს ძალიან მაგარი იდეები და მაგარი ხედვები და მაქვს აი, რომ მითხრათ, ჩემს ფანტაზიებში და წარმოდგენებში, ჩემს უცნებებში, როგორი ქვეყანა უნდა იყოს საქართველო. ძალიან მინდა, რომ გულიდან გეუბნებით ამას. ძალიან მინდა, რომ მართლაც გარდავნათ ჩვენი ქვეყანა. აი ეს ბრილიანტი გამოვაჩინოთ. და პირველ რიგში ჩვენს ხალხს უნდა დავეხმაროთ, იმიტომ რომ თავარი ჯერ კიდევ არის გაჭირვება, უმუშევრობა, სიღარიბე და დამერწმუნეთ, აი მაგარი მუშაობის შედეგად 10 წელში შეიძლება აბსოლუტურად სხვა ქვეყანა მივიღოთ. როცა საუბრობ 10 წლიან პერსპექტივაზე, რა თქმა უნდა, იმის არც სურვილი მაქვს და არც იმის ილუზია, რომ აუცილებლად მე უნდა ვიყო პრემიერ-მინისტრი, მაგრამ მე მინდა, რომ როგორც მინიმუმ აი ეს მყარი საფუძვლები და კიდევ უფრო გავამყაროთ ეს საფუძვლები, რომელიც ძალიან მაგარ პროექტებს მიიყვანს ფინიშამდე. დაამარცხებს სიღარიბეს, უმუშევრობას და რეალურად მაგარი ქვეყანა გვექნებოდა. ვართ კიდევ არც ასეთი ხალხი, ასეთი ქვეყანა. რასაც გულწრფელად გისურვებთ და მე დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრ საინტერესოს მოისმინდა დღევანდელი ჩვენ დიალოგისგან იმედის მაყურებელი და მართლა გულით მინდა გისურვოთ, რომ პირველ რიგში გამოგივიდეთ ყველა ის მიზანი, რომელიც ამ ქვეყნის საკეთილდღეოა და რაც ასევე გადაცემის მსვლელობისას ვახსენეთ, იმ სამი ძირითადი კრედოს პრინციპებიდან გამომდინარე, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, ეს ყველაფერი გამოგივიდეთ და ამას ყველაფერს ქონდეს დაფასება ჩვენი მოსახლეობისგან. არ მინდა რომ ამ დიალოგმა ისე ჩაიაროს, რომ მადლობა არ უთხრა ნინო გიორგობიანს, რომელიც ძალიან დამეხმარა იმაში, რომ ეს ინტერვიუ შემდგარიყო. Ну, დიდი მადლობა. მე ბოლოს მინდა გითხრათ შემდეგი რაღაც. უნდა ვიყოთ გულწრფელები და გულწრფელად უნდა ვაკეთოთ ჩვენი საქმე და მართლაც როცა ადამიანი გულწრფელი არის, მას გულწრფელად მოუვა შეცდომაც, ყველაფერი ხარვეზეც ექნება, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენ ყველამ ერთად უნდა შევიტანოთ წვლილი ჩვენი ქვეყნის გაძლიერების საქმეში და ვემსახუროთ ჩვენს ქვეყანას და ჩვენს ხალხს. სწორედ ამ გულწრფელობისთვის ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. გადაცემის პარტნიორია ლისი ტოპოგრაფი. ახალი ჯანსაღი საცხოვრებელი გარემო ყველაზე ახლოს ტბასთან.